თუ არის ციფრი რაღაცას რო გიგზანებენ ამას რატო აკეთებ ვიცი აი აზრია და კამერა ვიცი რომ ირეკავ დედა ჩემი ალბათა მკითხავს როგორ ხარო ჩემი და ვეტყვირა ძალიან ცუდა არა სახში მივდიოდი სახში მივდიოდი და რატო დაიყვანეთ ხოლმე მითხარით რა არის ეს რა ადამიანობა არ ვიცი სახში მივდიოდი და ზურგზაში რა მიხელი მოკიდა და ჩატენა დაფიქრდით რა ზართულია სწორგზაზე წასვლა ზართულია მაგრამ შეძლებთ ამას რა მართლა ზართულია ვიციო ხვდებით საით არის სწორი გზა მაგრამ ვერ მიდიხარ ძნელი არის ზაზე ვიციო ძნელია დაფიქრდით რა სახში რომ მიხვალთ ძალიან გთხოვთ რა ანუ ეს დაფიქრდით იქნება ღირს იქით წასვლა სწორგზაზე ერთად ვიქნებით ერთმანეთს მივეხმარებით მონები არ ვიქნებით თავისუფლად ვიცხოვრებთ ჩვენ ქვეყანაში თქვენ არ იცით ანუ როგორი სინათლე ადამიანები დაიჭირეს დღეს აზე არ ხართ არის თო თითოეულად გას არ იცით ჩემი ხარ არ არის მიზეზი არა მიზეზი არა არის ჟურნალისტი თავარი არის და წაიყვანეს აი ეს უკნიდან მოვიდნენ და ჩატენეს მანქანაში სიტყვაც არ უთქვამს ისე ჩატენეს მანქანაში არ ვიცი საიდან იმიტომ გესროლეთ და იქნება გაიღვიძოთ მაგვაპატის ბოდიში უბრალოდ გვინდა რომ გაიღვიძოთ გაიხადეთ ეს რომ გაიხდით გამოფხიზლდებით ვერ გამოფხიზლდებით წამოდი ხო არა ვინმე მიხარს რატო დაიჭერეთ ვინმე მიხარს რა სახში მივდოთ ხელები ანუ ვერაფერს